Kuwaiti brigadis metormete batalionis bravo aseulma rotacijis cesit. Kuwaiti brigadis metertmete batalionis alfa aseuli ĉanacla. Bravo aseulma afganetši NATO-s egidit mimdinare mtkicem mხარდაჭერის მისიის შესრულება ოფიციალურად დაიწყო და ასეული სამშვიდობო მისიას 6 თვის განმავლობაში შეასრულებს. ქართველი სამხედროების 60-ანას მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბის და ძალთა უსაფრთხოების დაცვა წარმოადგენს. Პირველი ბრიგადის მე-11 ბატალიონის ალფა ასეულმა ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკის დედაქალაქ ქაბულში ერესის ბაზაზე დაამთავრა მისია წარმატებით და მას ასევე ამავე ბრიგადის მე-12 ბატალიონის ბრავო ასეულმა ჩაიბარა აღნიშნული პასუხისგებლობა, რომელსაც უსურვებ წარმატებას თავის დაგესრებულ ამოცანის შესრულებაში. ავღანეთის რესპუბლიკაში მტკიცე მხარდაჭერის ბაზაზე მე-11 ბატალიონის ალფა ასეულისაგან მე-12 ბატალიონის ბრავო ასეულმა გადავიბარეთ ბაზის დაცვა. ბაზის დაცვას შევასრულებთ 6 თვის განმავლობაში. მე-11 ბატალიონის ალფა ასეულს უსურვებ მშვიდობიანად სამშობლოში დაბრუნებას.